ვფიქრობდი ბედა, ეს ისტორიული მომენტი იყო, რომ თქვათ პირველად თურმე გადავიღე შიშველი ქალი სულ და შიშველი ბიჭები, ნუ იბრალებენ სხვები, რო ამბობენ ეხლა ვიღაც მოდელი გამოვიდა ტელევიზორში, რატო ვიღაც კარგი ადამიანია, ის ვიცნობ. და ეკითხება ჟურნალისტი, შენ გაშიშვლი პირველად, რა გაშიშვლ და წელზევით მოშიშვლებულია. წელზევით მოშიშვლებული და ტრუსიკით სოსუჯაჭვლიანი 70-იან წლებში გადაიღეს, რაღაც კომუნისტური კარგი ფილმი იყო, საბჭოთა რაღაც. რა რო ვსმებს ჟურნალისტი კითხვას, ხო უნდა ცოტა იცოდეს რაღაცა, რომ პირველად ეუბნება შენ გაშიშვლი. ჯერ ისერც პირველად ის არ გაშიშვლებულა და ის რა გაშიშვლებაა, კაცო? ჩემთან გაშიშვდნენ სულ. А если решишь,